დღეს ხო ჩაბაციადა ჩვენი მაყურებელი ყოველთვის ელოდება ხოლმე ბატონ მიხეილ ცაგარელს, იმიტომ რომ გავიგოთ და ვისაუბროთ სხვადასხვა თემებზე. სხვადასხვა შორის მეც ველოდები ხოლმე სულ ორ შაბათს და ხუთ შაბათს. ორ შაბათს და ხუთ შაბათს, კი. და ვატყობ რა დრო გადის უფრო და უფრო ემთხვევა ესე იგი ეს პროგნოზები, ასტროლოგიური პროგნოზები. ხო და ეხა ფინანსებზე არ გაინტერესებს რაღაცა? ფინანსებზე მაინტერესებს ყველაზე მეტად. მოდი ამდენი ხანი გეყვეთ. სხვადასხვა ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებულ ადამიანებს. აბა, ხდება. ჩვენს თავს დედამიწაზე და დედამიწის ირგვლივ. აბა. მივესალმები პირველში თქვენს მაყურებელს და აქედან გამომნარე უსურვებ ყოველვე კარს, ჯანმრთელობას, დადებით განწყობას და ხვალს და ბარათას. აი, დენაც. აბა. ფინანსებზე გვექნება, მაგრამ სანამ მე ამ თემას შევეხები, მე მინდა ჩემს მეგობარს გიას, რომელიც ახლა იყო ეთერში, ზუსტად ჩემს მეულოცო დაბადების დღე და ეს მისი პერსონალური ახალი წელია. ანუ დღეს იწყება ახალი ერთიანი გამეთარების ეტაპი მის ცხოვრებაში, ახალი სტორტ და პერსონალური ახალი წელი, მეტომ ქვია დაბადების დღეს და მინდა ყოველივე კარგი უსურო, იყოს ჯანმრთელად, ხნედ და გვასიამოვნოს ბერჯერ კიდე თავის საოცარი ხმი და საოცარი შემოქმედებით. კი ბატონო. ეხლა რაც ეხება პირველ თემას. პირველ რიგში ესე ჩემოკარგებო, ეხლა ფინანსები ესეთ საკითხია, რომელიც სუტრეალებს ჩვენს ირგვლივ და ვერ გავიქცეთ. ესე იგი ერთი არის სიყვარული, პარტნიორული ურთიერთობა და მეორე მოდის ფინანსები. ეს ორი ზოგჯერ ჩვენს ირგვლივ ტრიალებს, მაგრამ შორს. ხო. ძალიან შორს არის ხოლმე, რომ? არის, სასწაულებით, კი. სამწუხაროდ როგინდა რომ მიხვიდე უფრო შორს რომ მიდის. მიდის და მიდის. ამიტომ ეს ფინანსური საკითხები რასგვარი მნიშვნელოვანი და ეხლა მაისის თვეა. და როგორ იქნება ფინანსური კუთხით? აი ეს მაისი ზოდიაქოს ნიშანთათვის, ამაზე გვაქეხა ჩვენ საუბარი და აკაც შეიძლება გარკვეულწილად ორ ნაწილად გავყოთ ეს პერიოდი, სადღაც აი 20 მაისამდე და 20 მაისის შემდგომ. თუ რა რაღაც სხვადასხვა დეტალებია, მაგალითად ზოგიერთ ადამიანმა საიდან შეიძლება, სად შეიძლება იპოვოს ფინანსური წყარო? ხმდი? და იქიდან შემოსავალი იქნება მეტი. ეხლა აი დავიწყოთ პირველი ნიშანი, ვერძი ზოდიაქო. სხვა კი, ვერძიდან დავიწყოთ. ძალიან წარმატებულია. ვერძისთვის მინდა გითხრათ ეს პერიოდი მაისი ფინანსური თვალსაზრისით, მაგრამ აი ხო მაგალითად თუ იგი მოღვაწეობს 20 რიცხვამდე, ისაც სფეროში, როგორც არის საბანკო, ეკონომიკური, კომერციული სფერო, მშენებლობის ფართო სპექტრი, სასოფლო სამეურნეო, აგრობიზნესი, მაგალითად აქ თავისი აგრობი აქედან შეუძლია ანსტეროზული ფინანსური ასე ვქოთ შესაძლებლობები გამოავლინოს და აი მოდი ესე ვქოთ ფული იშოვოს. აი სუდაუტი ზონებია, საიდანაც მოდის, მაგრამ არა მარტო. აი მაგალითად თუ არის ჩართული ვერძე დიზაინში, არქიტექტურაში, ამ სფეროში, აი ხელოვნების სპექტრონ კი, აქაც კი, აქ იქნება საშუალება, რა უცე შეიძლება იყოს რაღაც კონცერტები, შეიძლება იყოს რაღაც ვერნისაჟები, გამოფენები, ათასი სხვა, რა, საიდანაც შემოვა ფინანსური თანხა. მაგრამ ეხა ერთი რამ მინდა გთხოვოთ, მე ყოველას, განსაკუთრებით ვერძებს. 20 რიცხვამდე რადგან პურო ზოდიაქოს გავდივართ, აუცილებლად თითხოვს ეს პერიოდი მოქმედებას ფინანსებთან, პრინციპით 7-ჯერ გაზომე, ერთხელ გაჭერი ფრთხილად, წინ დახედულად. აი 20-ის მერე უკვე შეგიძლიათ სარისკო მოქმედებებზე გადახვიდეთ და აქ ფინანსური კაპიტალ დაბანდები, ინვესტიცია, ეს უკვე კარგად უნდა იყოს მოფიქრებული, მაგრამ უფრო სარისკო მოქმედებაც კი გამართლებული იქნება და 20-მდე არა, 7-ჯერ გაზომე, ერთხელ გაჭერი პრინციპით მოქმედებთ, სანამ მაგალითად ინვესტიციას დებთ რაღაც საქმეში ან კაპიტალ დაბანდებას ახორციელებთ, აქ ძალიან ფრთხილად იყავით. 20-ის მერე ბატონო მიხეილ, ერთს ჩაგეკითხებით ასე ვთქვათ. აი დაუშვათ აი ეს პერიოდი რომელიც თქვენ ახლა ბრძანეთ, აი ეს არის გადასაწყვეტი შენთვის რაღაცა ამ ფინანსური ოპერაცია გაქვს ჩასატარებელი. აი ათვლა საიდან იწყება, როდესაც გადაწყვეტილებას მიიღებ, აი დაუშვათ ფული რომ დააბანდო თუ აი ფულის ჩადებას რომ იწყებ უკვე. აი კონკრეტულად დაუშვათ, აი როგორი არის ეგ ამბავი? აი უკვე არსებობს ეგეთი ცნება, ეგრეგორი, ეს არის ენერგია ფულის. ფულს აქვს თავისი ენერგია. თავისი ეგრეგორი, ხო? აი უკვე შე რო გაკ არა ეგრეგორი, არამედ ეგრეგორი. უკვე რას ნიშნავს? 1 ლარი კი არა გაკ, 10 ლარი გაკ, ანუ 3 ერთიანი, ხო? ეს უკვე არის ეგრეგორი ფულის ენერგია გროვდება 10 1 ლარიანის. ეს უკვე გაკ ჯიბეში, უკვე ეს ენერგიაა ფულის. რაც მეტი გაკ, მეტი ეგრეგორის მატარებელი ხარ. ეხლა უკვე რა შეასაქმე? შენ დაიწყე ფიქრი ფინანსებზე, მორჩაში ან უკვე უკავშირდები ფულის ეგრეგორი. ანუ იქიდან იწყება ფაქტიურად. ანუ იწყება შენი ფიქრიდან. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია, როცა შენ გადადიხარ უკვე კონკრეტულ, ეს როგორ არის, იცი, როგორც არის საკანონმდებლო ორგანო და როგორც არის ორგანო, რომელიც უკვე ამას ასრულებს, ხო, საშემსრულებლო. აი ესეა. პირველი არის შენ აქედან მოდის ჯერ საკანონმდებლო აქტი, რომ შენ ეს გინდა გააკეთო და მეორე ეტაპი, როცა შენ უნდა შეასრულო. ორივე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს წორ დღეს, ამაგეთად გუშენ იყო ახალ მთავრობა.
უშენ არანაირი კაპიტალ დაბანდება არ იყო სასურველი, არანაირი ინვესტიცია. მაგრამ გადაწყვეტილება ზუსტად გუშინება შეიძლება. შეიძლება, იმიტომ რომ გუშინ რაღაცა ზუსტად არა. ხდი? კი ბატონო. აი ეს დეტალები ძალიან მნიშვნელოა. ეხლა აქედა გამომნარე, მოდი ამშვით რომ ვერძისთვის ძალიან კარგი პერიოდი, ამიტომ იაქტიურს, ენერგიულად იმოქმედოს, იმიტომ რომ კარგი შანსები აქვს და მეორე ნახევარში უკვე 20 რიცხვის მერე თუ არის მასმედიაში, ჟურნალისტიკაში, აქედანაც შეიძლება პრემიები, ბონუსები და ფინანსური შესაძლებლობები მოიკრიბოს. რაც შეიძლება კურო ზოდიაქოს ნიშანს, კუროც ძალიან აქტიურია ახლა სხვაჭურის მისი დროა, მზეგადის კურო ზოდიაქოში და კურო მართავს საერთოდ საფინანსო სფეროს, ამიტომ მაისი ფინანსური კუთხი ძალიან საინტერესო თვეა და შეიძლება ძალიან ბევრი გამდიდროს კიდეც ამ თვალსაზრისით. მაგრამ ახლა რა სპეცებში, აი კურო მაგალითად თუ არის ჩართული სამხედრო სტრუქტურებში, სამართალდამცავ ორგანოები, უშიშროება, დაცვის სტრუქტურა ში აქედან შეიძლება მიიღოს ეს დივიდენდები და სხვა შორის სპორტსმენები თუ არიან კუროები, ახაც შეიძლება გარკვეულწილად ბონუსები მიიღონ. არის გამორჩეული რომ კურომ შეიძლება ხელოვნების ფართო სპექტში გაილაგოს, ასევე დიზაინის სფეროში აქედან შემოზდის თანხები. ანუ ყველა სფეროში კუროს ახლა აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები წარმოდების. მაგრამ რა შეეხება ახლა ტყუპებს, აი ტყუპები ახელოვნებაზე არიან თქვი, გადასული ხატავს და ხატავს. ეხლა მე ვიქოთ ერთ რაღაც შეფრის ხომბრი, არანაირი კაპიტალ დამოდება ინვესტიცია, ფულს გავრჩხილდით, 20 რიცხვის შემდეგ უკვე შეიძლება გამირეკო და გადმოვარდება, ხო? მაგრამ ეხლა რა სფეროდან? რა სფეროდან? აი ხო ორი ისეთ სფეროები, როგორც არის ხელოვნების ფართო სპექტრი. აი ისეთ სფეროები, როგორც არის მაგალითად თუნდაც აი ფილოსოფიის, ფსიქოლოგიის სფეროები. აქედან შემოსავალი წარმოვიდით რაოდენობ და თუ გაქვთ სასტუმროების ბიზნესი, კიდევ უკეთესი. 20 რიცხვის მერე თუ ხართ კომპიუტერულ ტექნოლოგიებთან, ინტერნეტ სფეროსთან დაკავშირებული, აი საიდან შემოდის ფინანსური წყაროები და პლუს ამას თუ მაგალითად ხართ რეჟისორი, განსაკუთრებით კინოინდუსტრიაში. აქედან შეიძლება იყოს სპონსორი, რომელიც დააფინანსებს სერიოზულ თქვენს პროექტს და აქედანაც იყოთ მე დაწარმოებული. ამიტომ შანსები ფინანსური შესაძლებლობების აი ამ სხვა ეს არ ნიშნავს, რომ დაუშვათ ხართ პედაგოგი და ფინანსები არ შემოვა. შემოვა, მაგრამ ამ სფეროებში გაცხლებით მეტი იქნება შესაძლებლობები ფინანსური, ასე ვთქვათ, მდგომარეობის გამო. პედაგოგებს ისევე თაუარა გვერდი. ხო, არა, პედაგოგებში. პედაგოგებზე მე მივა. მივა, უკვე სხვებს აქვს პედაგოგები. კი ბატონო. უკვე ამ შემთხვევაში ნაკლებად. აი ხო, ჩვენ მე ძალიან ტექნობეცი ვარ მაგალითად. როგორი? ტექნობეცი. ტექნობეცი, ხო ეს ახალი მიმდინარეობა. ხოში, ამიტომ თქვი იგივე. ტექნობეცოლოგია არის ესეთი მეცი. ტექნობეცოლოგია თანამედროვე ტექნოლოგიების კომპიუტერული პროგრამული სისტემებიდან შემოდის თან ხო 20 რიცხვის მერე. გავაძლიერებ მაკუთხეს. ეხლა რა შეიძლება კერჩებას? კერჩება ხო შემოკარგებო თქვენ საერთოდ ფინანსურ გენიოსებს ეკუთვნით. სასწაულე ნიშანია ვაჭრობის სფეროში, მათ შორის ამიტომ ხო თუ გაქვთ რაღაც სავაჭრო საკითხები, სავაჭრო სფეროში ხარ ჩართული, აქედან შეიძლება საკმაოდ კარგი დივიდენდები მიიღოთ. პლუს ამას მაგალითად ეს სფეროები, როგორიც არის საბანკო, ეკონომიკური, კომერციული, სავაჭრო სფერო, მშენებლობის ფართო სპექტრი. აი თქვენ ხართ ჩართული მაგალითად ხელოვნების სფეროში. იგივე დაუშვათ თუნდაც გაქვთ ურთიერთობა პედაგოგიურ სფეროსთან. აი აქაც თქვენ შეიძლება ბონუსები, პრემიები მიიღოთ და გამარჯვებულსო თქვენი ფინანსური მდგომარეობა. ამიტომ ძალიან კარგი პერიოდია მეორე ფინანსების. ივნისი ეგეთი არ იქნება პირველი ნახევარი. ამიტომ ახლა ეცადეთ მაისში აქტიურად აქტიურად იყოთ, რომ ეს ფინანსური ბონუსები მიიღოთ. რა შეიძლება ლომს? აი ლომსთვის ახლა მთავარია რა? არავით არის 20 რიცხვამდე ზედმეტი ფულის ხარჯვა. არ ვარგა ეს პერიოდი ამხრივ. 20 რიცხვის მერე კი უკვე იქნება გამართლებული და უფრო წარმატებული, მაგრამ აი რა სფეროებში? მაგალითად, თუ თქვენ ახლა ჩართული ხარ ტურიზმში, აი მაგალითად ტურისტული ბიზნესია. ძალიან წარმატებული ხდება თქვენთვის. აი ალბათ ახლა რაც მეტი გექნება თურჩიათობა უცხოელ პარტნიორებთან, ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა ბიზნესში. ძალიან წარმატებული იქნება და შეიძლება ეგ სპონსორებიც იპოვოთ, რომელიც დააფინანსებენ აქ თქვენს იდეებს, პროექტებს. დაუშვათ თუ ხართ ჩართული იგივე სპორტის სფეროში, აქაც შეიძლება იპოვოთ სპონსორი და მან დააფინანსოს თქვენი სპორტული, ასე ვთქვათ, შემდგომი მოღვაწეობა და ასე შემდგომ. და ისეთ სფეროები, როგორიც არის მაგალითად სფერო, რომელიც უკავშირდება პოლიტიკას. აი თუ ხართ ჩართული პოლიტიკაში, აქაც შეიძლება სერიოზული დივიდენდების წინაშე აღმოჩნდეთ პრემიები და შეგონო ხართ პოლიტიკოსი ეგ ნაკლებად. ოღონდ იმდენი რაღაცად მომივიდა უცებ. ხო, საქმე აქვს ეს ისედაც, მაგრამ ეხლა მეტი მოდის. აი რა შეზაგმე, ივნისში ამდენი არ იქნება. ეხლა მეტი იქნება. აუ, პერიოდი უკეთესი ამ. ივნისამდე უნდა გავძლოთ. ხო, ნახე, აი, ძენი ყველანაირი. აი, ფიქრეს ვიცი, ყველა.
ხო, რა შეხება ესეთ ნიშანს, როგორც არის ქალთული, ქალთულებო, ეხა უნდა დატრეალდეთ. თქვენ ან საინტერესო პერიოდი გაქვთ ყოველხრივ. ერთი, გინდათ უცხოელებთან აქტიური კონტაქტი ფინანსებს შემოიტანოს, ხარ დავშათ იგივე ტურიში, კი ბატონო ფინანსური შესაძლებლობა, მშენებლობის სფერო, საბანკო ეკონომიკური სფერო, აი, ასევე თუ გაქვთ თქვენ კერძო სკოლა. აი, აქედან შემოდის საკმაოდ კარგი თანხები და მაგალითად ხარ ჩართული საინჟინრო პროექტებში ან არქიტექტურულ პროექტებში. აქაც გაქვთ შესაძლებლობა, სხვა შორის ქალთულები თუ არიან ჩართულები აი მაგალითად პროდიუსერულ საქმეებში. გინდათ ეს იყოს კინოპროდიუსერი, გინდა იყოს ხოს ჟურნალისტიკაში პროდიუსერი, აქაც გაქვთ საშუალება, რომ საკმაოდ მაღალი ბონუსები და საკმაოდ კარგი პრემიების წინაშე აღმოჩნდეთ და გაუმჯობესოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა. და კიდევ მედიცინის სფერო. ქალწულები ახლა მედიცინაში გაქვთ საშუალება რა სპონსორებს იპოვენ და სხვა სახის ფინანსურ წყაროებსაც მიაგნონ და ამხრივ ეს მედიცინა იქნება მათთვის ძალიან მომგებიანი. რაც შეეხება ახლა სასწორო ზოდიაქოს ნიშანს, აქ ახლა სასწოროსთვის მნიშვნელოვანია რა? თუმას აქ პარტნიორული თანამშრომლობა, ერთობლივი ბიზნეს პროექტი. აი აქედან შემოდის დიდი რაოდენობა ფინანსებისა, მაგრამ ამავდროულად ენას კბილი დააჭირო. ეს აუცილებელია სასწორებისთვის, აქ ნუ იხმაურებთ. რა პროექტი გაქვთ, ვისთან ერთად თანამშრომლობთ, რომ შეიძლება უკუმა წავიდეს ამ ფარმაცევტებმა ეს გამოიღენონ. ამიტომ თუ ჩუმად მოქმედებთ, წარმატებული იქნება ეს შესაძლებლობა, განსაკუთრებით 20 რიცხვის მერე. ანუ აფიშირება არ არის საჭირო. შემოსავალი მოიმატებთ, სხვა შორის და სხვა შორის, აი თუ იგივე დაუშვათ 20 რიცხვის მერე ხარ ჩართულები ტურიზმში, ან ჩართულები ხარ ზეც სფეროებში, როგორც არის თუნდაც ჟურნალისტიკა და რადიო ტელევიზია, პრესა, აქედან შემოდის დამოტევითი თანხები. სარეკლამო სფერო, მაგალითად სარეკლამო ინდუსტრიაში ხართ, აქედანაც მოდის ძალიან კარგი თანხები. სამედიცინო სფეროში რა ხდება? სამედიცინო სფერო ჩვენ თქვით, ქალწულებთან იყო პირველ რიგში ყველაზე კარგი, ეხა მოგვედით მორიელთან. აი, ვინ შეიძლება იყოს სამედიცინო სფეროში ასევე წარმატებული ამ პერიოდში და ამის გარდა მორიელს აქვს ძალიან კარგი შანსები ხელოვნების ფართო სპექტრში, პოეზიის, ლიტერატურის სფეროში, აქ შეიძლება საგამომცემლო ინდუსტრიაშიც იყოს ჩართული და ესეც იყოს ფრეა წარმატებული. ყველა სახის სამხედრო სტრუქტურაში საგამოძიებო სფერო აქაც წარმოთებულია თქვენთვის მოქმედება და უმშოთ ეს სფეროები, როგორც არის თქვენთვის მაგალითად სფერო, რომელიც უკავშირდება პედაგოგიკას. აი აქაც გაქვთ საშუალება, რომ თუ გაქვთ საკუთარი სკოლა, მე თვითონ ეს კომერციული, ეს ან კარგი შემოსავლის მომტანი იქნება ამ პერიოდში. ამიტომ შანსები მრავალფეროვანი გაქვთ. ბიზნესი, ანუ აი სარესტორნო ბიზნესთან დაკავშირებით როგორ არის? აი ახლა გეტყვი, სარესტორნო ბიზნესი თქვენ ამ პერიოდში იმენად არ აგავთ კარგი, როგორც თხის ხებს. თხისკარი აქვს თავარი ფავორიტი. თუმცა თხისკამარში მჭა. თუმცა გაკაჩავთ, გაკაჩავთ, მაგრამ არა ისე როგორც თხისკა. მაგრამ შესაძლებლობა გექნებათ, იმიტომ რომ პრინციპში ეს პერიოდი მაისი სარესტორნო კუთხით საკმაოდ აქტიურია. ამიტომ შესაძლებლობები უდაოდ გექნებათ. ეხლა შულდოსანთ რა შეეხება? შულდოსანთი ძალიან საინტერესო პერიოდია რა კუთხით? აი მედიცინა. სად არის ახლა ძალიან ძლიერი და აქ თო დავშეთ კლინიკა გვაქვს საკუთარი ან დავშეთ აფთიაკი ან რაღაც ქირურგი ხარ და შე. აქედან შემოსავალი მოდის საკმაოდ კარგია, გაიზრდება ახლა შესაძლებლობები და იმისა რომ თქვენ აქ პრემიებიც მიიღოთ, ბონუსებშიც აღმოჩნდეთ და ასე შემდგომ. იგივე ხართ ჩართული დავშეთ მშენებლობაში, აგრობიზნესში. იგივე ხართ ჩართული იგივე თუნდაც პედაგოგიურ მოღვაწეობაში, ძალიან კარგია. აქ გაქვთ ყველგან შანსი ძალიან კარგი შესაძლებლობების, როგორც მე მაინც თხოვთ რომ მოწრიცხვამდე თავი შევიკავოთ ზედმეტი ხარჯისაგან, აქ ჯობია კაპიტალი დავაგროვოთ. 20-ის მერე მეტი შესაძლებლობა გექნებათ, რომ საინტერესო პროექტები სტინაში აღმოჩნდეთ და უკვე თქვენი დაბანდება იქნება ფინანსური აბსოლუტურად გამართლებული. ეხლა რაც შეეხება ესეთ ნიშანს, როგორც არის თხისკა, აი ვისა ყველაზე კარგი შესაძლებლობები, რესტორანი, ატრაქციონები, პარკები, ლატარეები, ანუ გასართობ ინდუსტრიაში. პრომეტის აი ბავშვთა გასართობი ცენტრი გაქვთ. აი აქაც იქნება ძალიან ჩამოჭაგი ყო ბავშვთა გასართობი საერთობით კიდე ბატონი გახდა. ო თხისკა მე როგორ გავერთობთ? კონკურსებში, ლატარეებში მონაწილეობის მიღება შეიძლება იყოს ძალიან წარმატებული. აქ შეიძლება მოიგონ სეროზული ბონუსი ლატარეების კუთხით, ხო? ამიტომ აქაც საქართველოს ხელოვნების პარტო სპექტრი. თუ მოღვაწეობთ სახელმწიფო ზემაღალი აპარატის სტრუქტურებში, ადმინისტრაციულ უმეტეს თანამდებობებს, აქედანაც გაქვთ საშუალება, რომ მოიპოვოთ ფინანსები და იყოთ მეტად წარმატებული. ამიტომ თხისკა საკმაოდ კარგი შანსები აქვს, ოღონდეს ყველაფერი ეცალეთ დაახლოებით 25 რიცხვამდე განახორციელოთ. მერე უკვე ცოტა მცირდება ეს ფინანსური შემოსავლის შესაძლებლობა. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშანს, აქ ძალიან კარგია თუ მერწყული არის ჩართული მაგალითად ეთნოგრაფიის ან არქეოლოგიის სფეროებში.
აქედან მოვა ფინანსები, აქედან მოვა გარკვეული ბონუსები და დაფინანსება მოხდება იმ პროექტების, რომლის თქვენ თავს. ოღონდ სიპოვი რაფხელაზოდი უნდა იპოვოს ოქროსი. აი, ოშო თქოს ყველაფერია მოსალოდნელი, კაცმა არ იცის, აქ შეიძლება მოულოდნელი სასიამოვნო აღმოჩენის წინაშე აღმოჩნდეს, ხო? მაგრამ ამის გარდა პედაგოგიური მოღვაწეობა ძალიან კარგია. ეს ის პერიოდია, როდესაც მაგალითად შეიძლება ესეთ სფეროებში იყოს წარმატებული, როგორც არის ხელოვნების ფართო სპექტრი, საბანკო, ეკონომიკური, კომერციული სფერო. დაუშვათ გაქვთ ერთობლივი ბიზნეს პარტნიორული თანამშრომლობა და ხართ ჩართული იგივე თუნდაც მშენებლობის სფეროში. ან ჩართული ხართ მაგალითად საყოფაცხოვრებო დიზაინის მოწყობაში. აი ესეც კი, მაგალითად, იგივე დაუშვათ არის იქნებიან ბევრი რაოდენობით სურველები იმისა, თუ როგორ მოაწყონ ბაღი. აი ბაღის დიზაინი. ამ სფეროშიც იქნებით ძალიან კარგები და საკმაოდ კარგ თანხას მიიღებთ. ამიტომ აი ესეთი სფეროები თქვენთვის ძალიან ისეთი ფინანსური წყაროს მომტანია და მით უმეტეს 20 რიცხვის მერე მაისისა წარმატება ფინანსური კიდე მეტად მოიმატებს. და მოდი ამშოთ რომ საყოფაცხოვრებო საკითხებით შეიძლება უნიშნოთ, იმიტომ რომ მაგალითად თუ არის საკითხები დაკავშირებული ოჯახთან, აი სარემონტო სამუშაოები, სამღებრო საქმიანობა, აქაც თუ ხარ ჩართული, გინდათ ეს იყოს გაყიდვა და უშათ საღებავის, გინდათ თქვენ თვითონ არემონტებთ, აქედანაც ძალიან ბევრი იქნება ასე თქვა სურველი, საკმაოდ კარგი თანხებით შემოვა. და რა შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშანს, კომუნიკაცია, თევზებო, აი აქედან მოდის ფული. რაც შეიძლება მეტი კონტაქტები, შეხვედრები, მოლაპარაკებები, რაც შეიძლება მეტი ურთიერთობა ჟურნალისტიკასთან, მასმედიასთან, იქ სადაც კომუნიკაცია ტრიალებს. აქედან რაც შეიძლება კარგი ურთიერთობები ახლა დებთან, ძმებთან, მეზობლებთან, მეგობრებთან, მათთან ერთადაც კი შეიძლება საინტერესო ბიზნეს პროექტი ჩამოყალიბდეს, რაც წარმატების მომტანია. თუ ხარ ჩართული სავაჭრო სამაგლერო სფეროში, აქედანაც შემოდის თანხები და უფრო მეტიც, აქაც თქვენ გაქვთ საშუალება რომ კარგი იყოს ძალიან ტურიზმში და წარმატებას მიაღწიოთ მედიცინაში, მით უმეტეს თუ გაქვთ სააფთიაქო ბიზნესი. აქედან შემოდის დიდი რაოდენობა და სხვა შორის სარესტორნო ბიზნესიც თევზებისთვის ასევე საკმაოდ კარგია ამ შემთხვევაში და თუ გაქვთ კიდე ბიზნესი რესტორანი კარგია. ბიზნესი კი და თუ გაქვთ ბიზნესი დაკავშირებით სითხესთან. მაგალითად, ყიდით და უშოთ ალკოჰოლურ სასმელებს. ა და სხვა სახის სითხეს, ბენზინი და ასე შემდგო, ხო? აქედან შემოდის დიდი შემოსავალი. ამიტომ მე ყველას მინდა გისურვოთ, რომ იყოს ეს თქვენთვის შემოსავლიანი, წარმატებული ფინანსურად, რომ ეს თქვენს განწყობაზე და თქვენს ყოფაცხოვრებაზეც დადებითად აისახოს. და ყველაფერი გაითვალისწინეთ, რაც ბატონმა მიშამ გითხრათ, იმიტომ რომ ვინც აფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. ბატონო.